უკრაინაში საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ გაჩნდა იმედი, რომ ახლად არჩეული პრეზიდენტი ქვეყნის გამოწვევების მეტნაკლებად დარეგულირებას შეძლებს. ანალიტიკოსები აცხადებენ, რომ არჩევნებში ამომრჩევლის მაღალი აქტივობა პეტრო პოროშენკოს ლეგიტიმურობას ამყარებს, რაც აღმოსავლეთ უკრაინაში მის მიმართ ნდობაზე დადებითად იმოქმედებს. ბრუკინგსის ინსტიტუტის მკვლევარი და ამერიკის ყოფილი ელჩი უკრაინაში სტივენ პაიფერი იმასაც ამბობს, რომ პოროშენკო ის ადამიანია, ვისთანაც კრემლი დიალოგის დაწყებას სერიოზულად მიუდგება. ამერიკის ყოფილი ელჩი უკრაინაში სტივენ პაიფერი იმედს გამოთქვამს, რომ უკრაინაში საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ვითარების დარეგულირების შანსი გაჩნდება. დონეცკის აეროპორტის კონტროლისთვის ბრძოლა ერთ-ერთი გამოხატულებაა იმისა, თუ რამდენად მძიმეა ვითარება უკრაინაში. ყოფილი ელჩი პეტრო პოროშენკოს გეგმებს ამ ეტაპზე დადებითად აფასებს. Well, I think first of all, I think Mr. Poroshenko has said that პირველ რიგში პატრონმა პოროშენკომ განაცხადა, რომ ის დონეცკში აპირებს ჩასვლას. ჩემი აზრით, დონეცკსა და ლუგანსკში სეპარატისტები მხოლოდ უმცირესობას წარმოადგენენ. ამასთან, ამ რეგიონების მოსახლეობა უკრაინის მთავრობის საქმიანობით უკმაყოფილო იყო. მაგრამ მიუხედავად ამისა, მათ უკრაინის შემადგენლობაში დარჩენა სურთ. მათ არ უნდათ რეგიონებში რუსეთის არმია შევიდეს. ეს იქიდან გამოჩნდა, რომ მოსახლეობა ცხადად გამოთქვა უკმაყოფილებას სამთავრობო შენობების დაკავებასთან დაკავშირებით. ეს ის ხალხია, რომლებსაც პოროშენკომ უნდა მიმართოს. არჩევნების შემდეგ მას დემოკრატიული ლეგიტიმურობა აქვს, რაც დროებით მთავრობას არ ჰქონდა. პოროშენკომ აღმოსავლეთ უკრაინაში მცხოვრები ხალხი იმაში უნდა დაარწმუნოს, რომ კიევი თანასწორად იზრუნებს აღმოსავლეთი და დასავლეთი უკრაინის მოსახლეობაზე და მათ ეკონომიკურ კეთილდღეობაზე. ყოფილი ელჩი რუსეთ-უკრაინის ურთიერთობის გამოსწორების პერსპექტივას სკეპტიკურად უყურებს და ამბობს, რომ ორ ქვეყანას შორის კონსტრუქციული დიალოგის დაწყების შესაძლებლობა მაშინ გაჩნდება, როცა რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმირ პუტინი იმედის მომცემ განცხადებებს მოქმედებებით გაამყარებს. Mr. Putin said that he would be prepared and the Russian government would be prepared to respect the will of the პუტინმა არჩევნებამდე განაცხადა, რომ ის და რუსეთის მთავრობა მზად იქნებიან პატივისცემ უკრაინელი ხალხის არჩევანს. ჩემთვის უმთავრესი შეკითხვა არის ის, თუ რამდენად მზადაა რუსეთი შეასრულოს ის, რაც პუტინმა არჩევნებამდე თქვა. არჩევნებზე უკრაინელმა ხალხმა საკუთარი აზრი გარკვევით გამოხატა. ახლა იმას უნდა დაველოდოთ, დაიწყებს თუ არა რუსეთი ნორმალურ დიალოგს ახალ მთავრობასთან. მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანი იქნება ის, გადაწყვეტს თუ არა მოსკოვი აღმოსავლეთ უკრაინაში სეპარატისტებზე გავლენა გამოიყენოს იმისთვის, რომ დაძაბულობა შეამციროს. იმედი მაქვს, რომ პუტინის განცხადება იმაზე მიუთითებს, რომ რუსეთი უკრაინის მიმართ დამოკიდებულებას იცვლის, თუმცა სკეპტიციზმისთვის არაერთი მიზეზი გვაქვს. უკანასკნელი 2 თვის მანძილზე ბატონმა პუტინმა რამდენჯერმე გააკეთა იმედის მომცემი განცხადება, მაგრამ რუსეთის მთავრობას მისი ნათქვამი არ შეუსრულებია. მოსკოვის მიმართ ნდობის პრობლემა არსებობს. ამიტომ ამ ეტაპზე შეგვიძლია მხოლოდ მოთმინებით დაველოდოთ მათ მოქმედებებს. ყოფილი ელჩი ფიქრობს, რომ პოროშენკო ის ადამიანია, ვისთანაც რუსეთი თანამშრომლობას შეძლებს. თუმცა აცხადებს, რომ პოროშენკოს პოლიტიკური ორიენტაციიდან გამომდინარე, კრემლმა შეიძლება უარი თქვას მასთან შინაარსიანი და კონსტრუქციული დიალოგის წარმოებაზე. My sense is that Mr. Poroshenko is somebody that the Russians can ჩემი აზრით პოროშენკო ის ადამიანია, რომელთანაც რუსები მუშაობას შეძლებენ. ოღონდ იმ შემთხვევაში, თუ მათ უკრაინასთან თანამშრომლობა სურთ. თუმცა ვშიშობ იმის გამო, რომ პოროშენკომ განაცხადა, რომ სურს უკრაინა ევროპასთან დააახლოოს და ეს სურვილი უკრაინელების უმრავლესობამ არაერთი გამოკითხვის დროს დაადასტურა. სწორედ ევროპასთან დაახლოების სურვილის გამო დაიწყო დაძაბულობა მოსკოვსა და კიევს შორის, როცა მმართველობა დროებითმა მთავრობამ გადაიბარა. ამას კი მოგახსენებათ, შედეგად ყირიმის ანექსია და სხვა უამრავი სახის ზეწოლა მოჰყვა კრემლის მხრიდან. ჯერ არ ვიცით მზად არის თუ არა რუსეთი პოლიტიკური კურსის ასე რადიკალურად შესაცვლელად. სტივენ პაიფერს მიაჩნია, რომ კიევისთვის უკიდურესად რთული იქნება ყირიმზე სუვერენიტეტის აღდგენა უახლოეს მომავალში. თუმცა ის აღიარებს, რომ ეს მხოლოდ ანალიტიკური მიდგომაა და საერთაშორისო პოლიტიკაში გამორიცხული არაფერია. ყოფილი ელჩი აცხადებს, რომ შეერთებული შტატები და ევროპის ქვეყნები არასოდეს აღიარებენ ყირიმის ανექსიას. My guess is that an early priority should be trying to end the conflict, the fighting that's ჩემი აზრით, taking უკრაინისთვის place. პრიორიტეტი დონეცკსა და ლუგანსკში მთავრობის კონტროლის აღდგენა უნდა იყოს. ყირიმის თემას ისინი მოგვიანებით უნდა დაუბრუნდნენ. უკრაინელებს შეუძლიათ რამდენიმე პრიორიტეტული საკითხის ისე გადაჭრა, რომ ყირიმთან დაკავშირებით პოზიციები არ დაკარგონ. ჩემი აზრით, მათ ამაში დასავლეთის მყარი მხარდაჭერა ექნებათ. უკრაინის ახალი ხელმძღვანელობის პრიორიტეტებზე საუბრისას კი ყოფილი ელჩი აცხადებს, რომ უმთავრესი საკითხი, რომელსაც ქვეყნის სამომავლო განვითარებაზე კრიტიკული გავლენა ექნება,
აღმოსავლეთ უკრაინის ქალაქებში ვითარების დარეგულირებაა. Well, it seems to me I think there's 2 or 3 challenges domestically that President Poroshenko faced. First of all, პრეზიდენტ პოროშენკოს 2-3 დაუყოვნებლად გადასაჭრელი გამოწვევა აქვს ადგილობრივ დონეზე. აღმოსავლეთ უკრაინაში ვითარების მართვა ყველაზე პრიორიტეტულია. პრობლემების გადაჭრისთვის პოროშენკოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება აღმოსავლეთ უკრაინის ქალაქებში იმ მოსახლეობის ნდობის მოპოვება, რომლების ზროებით მთავრობას სკეპტიკურად უყურებდნენ, თუმცა უკრაინის შემოდგენლობაში დარჩენას სურთ. მანაც ხალხი უნდა დაარწმუნოს, რომ კიევში მოვიდა მთავრობა, რომელიც მათ გულის ტკივილს გაიზიარებს და უყურადღებოდ არ დატოვებს. მეორე გამოწვევა ეკონომიკური სირთულეების დაძლევა იქნება. საერთაშორისო სავალუტო ფონდის დახმარების მისაღებად უკრაინას მნიშვნელოვანი რეფორმების გატარება დასჭირდება. მაგრამ ამაზე რთული ის იქნება, რომ ქვეყანაში პოლიტიკური ნება გამოიკვეთოს იმისთვის, რომ სამთავრობო დანახარჯების შემცირდეს ეკონომიკური სიტუაციის დასარეგულირებლად. ეს რთული პროცესი იქნება გამომდინარე იქიდან, რომ სახელმწიფო პროგრამების შეკვეცა პირდაპირ გავლენას იქონიებს რიგითი მოსახლეობის ყოველდღიურ ცხოვრებაზე. მესამე გამოწვევა კი მმართველობის დეცენტრალიზებაა. უკრაინის ქალაქებს მეტი ავტონომია უნდა მიეცეთ მუნიციპალიტეტების უფრო ეფექტურად სამართავად. ამერიკის ყოფილ ელჩს უკრაინაში მიაჩნია, რომ პოროშენკოს უკრაინის პრეზიდენტად არჩევით მსოფლიოში ერთ-ერთი ურთულესი თანამდებობა და პასუხისმგებლობა ერგო წილად.